დღეს კიდევ უფრო მკაფიოდ გამოჩნდა, რომ ქართული ოცნება ხალხის ძალის საკანონმდებლო ინიციატივას უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ ისე იცავს, როგორც საკუთარს. ოპოზიცია კი საგანგაშო მომავალზე საუბრობს და აღნიშნავს, რომ მსგავსი წესი მხოლოდ რუსეთში მოქმედებს, რაც შეეხება დემოკრატიულ ქვეყნებს, მათ აქვთ კანონები მტრული სახელმწიფოების გავლენების წინააღმდეგ. შესაბამისად, ამერიკულ ვერსიასთან შედარება ინტერპრეტაცია და სხვა არაფერი. და მაინც ხალხის ძალის ლოგიკას რომ მივყვეთ, როგორც პაატა მანჯგალაძემ დღეს ჟურნალისტებს უთხრა, კანონპროექტის მიხედვით საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილიც უცხოური გავლენის აგენტია, რადგან გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოების გარდა სხვაგან არ უმუშავია. ირაკლი კობახიძეც უცხოეთის გავლენის აგენტი გამოდის, რადგან USAID-ის დაქირავებული ექსპერტი იყო. საშიშთა ამასთან ალოგიკური ინიციატივასთან დაკავშირებით ახლა შეფასებებს პარლამენტიდან ვცლად მარიამ ჩიქოვანი გაგვაცნობს. ცენზურა, ტაბუს დადების მცდელობა. ეს შეფასებებია, რომელიც პარტნიორების კრიტიკასთან დაკავშირებით ცოტა ხნის წინ პარლამენტის თავმჯდომარემ შალვა პაპუაშვილმა გააკეთა. შალვა პაპუაშვილის განცხადებით, პარლამენტი განიხილავს კანონპროექტს მიუხედავად პარტნიორების კრიტიკისა და სწორედ ეს პარტნიორების კრიტიკა არის გამჭვირვალობის პროცესის საწინააღმდეგოდ მიმართული ქმედება. ხოლო აღნიშნული კანონპროექტი, რომელიც ხალხის ძალამ წარმოადგინა, არის მრავალი ევროპული და ასევე ამერიკული კანონპროექტის ანალოგი და არ შეიძლება რომ ის მხოლოდ რუსულ კანონპროექტს შევადაროთ. გარდა ამისა, შალვა პაპუაშვილმა აღნიშნა ის ფაქტი, რომ მნიშვნელოვანია არასამთავრობო ორგანიზაციების დაფინანსების წყაროების გამჭვირვალობა იყოს წარმოდგენილი და ის ღიად დაესხა თავს ერთ-ერთ არასამთავრობო ორგანიზაციას სირცხვილეს. სამწუხაროდ, არასამთავრობო ორგანიზაციების სექტორი ამხრივ ჩამორჩება სახელმწიფო სტრუქტურებს, მათი გამჭვირვალობა და ანგარიშვალდებულობა ხალხის მიმართ და ეს არის მნიშვნელოვანი. რა ფორმით იქნება ეს ანგარიშვალდებულობა და გამჭვირვალობა, ეს მეორე საკითხია. ეს რუსულ გავლენას ებრძვის ხო ამ ამერიკულ ფარაზეს მოისმინე და ჩვენ ნახეთ თუ ახლახანს გასაჯაროვ და მიხეილ სააკაშვილის და მისი ოჯახის ხელშეკრულებები. ხა რა გამოდის რომ არა, მე რა ვგულისხმობ რომ თუკი ამერიკული სისტემა ებრძვის მხოლოდ რუსულ გავლენას, რა გამოდის რომ მიხეილ სააკაშვილი რუსული გავლენა არის, რათა გასაჯაროვ და მისი ხელშეკრულება. მაგალითისთვის გეტყვით, ორგანიზაცია სირცხვილია, რომელიც არის ძალადობრივი ორგანიზაცია, ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ფთა, ვინ არის მათი დამფინანსებელი, საზოგადოების არ არის ცნობილი, არ ვიცი. საპარლამენტო ოპოზიცია ამ კანონპროექტს რეპრესიად აფასებს და აღნიშნავს იმას, რომ მათ შორის ხელისუფლების მრავალი წევრი, თუნდაც შალვა პაპუაშვილიც დიდი ხნის განმავლობაში ადრე იყო სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციის წევრი და ახლა ასე ღიად არასამთავრობო ორგანიზაციებთან დაპირისპირება არის საკმაოდ უცნაური მათი მხრიდან და გარდა ამისა ეს არის მცდელობა იმისა, რომ ჩაახშონ და შეზღუდონ თავისუფალი სიტყვა და კრიტიკული აზრი. ეს კანონი არის გამოხატულება იმისა, რომ ქართული ოცნების ლიდერებს უკვე აი სასიკვდილო საფრთხისგან დაცვას დასავლეთის მიმართ, თავისუფლების მიმართ, ის რაც შემოაქვს და რაც ისინი ჯონგლიორობენ, ასეთი არსებობს მხოლოდ მოსკოვში და სხვაგან არსად. ყველგან არსებობს ეროვნული ინტერესების დაცვის კანონმდებლობა და ქვეყნის მტრების ტრული სახელმწიფოების წინააღმდეგ კანონმდებლობა და ჩვენი ხელისუფლება ქვეყნის მტრებად და ქვეყნისათვის ხიფათის შემცველებად ასახელებს, აცხადებს ევროპას და დემოკრატიულ დასავლეთს. ცხოვრების მანძილზე პაპუაშვილი გამოდის უცხოეთის გავლენის აგენტი, იმიტომ რომ სხვაგან არ უმუშავია ცხოვრებაში გარდა GIZ-ისა, შეგვიძლია ნახოთ, და იგივე ლოგიკით USAID-ის დაქირავებული ექსპერტი იყო ირაკლი კობახიძე. ირაკლი კობახიძეც გამოდის უცხოეთის გავლენის აგენტი და ეხლა ამ აბსურდამდე ხო არ მივალთ? მე შეგახსენებთ, რომ ევროპის საბჭო საპარლამენტო ასამბლეამ მოუწოდა საქართველოს ხელისუფლებას და საპარლამენტო დეპუტატებს, რომ არ დაუჭირონ მხარი ამ კანონპროექტს, რომელიც ხალხის ძალამ წარმოადგინა და რომელიც თავისი შინაარსით დემოკრატიული პრინციპების საწინააღმდეგოდ არის მიმართული. მიუხედავად ამისა, ორშაბათს დაიწყება აღნიშნული კანონპროექტის ორშაბათს დარეგისტრირდება უკვე ოფიციალურად ბიუროს სხდომაზე აღნიშნული კანონპროექტი და შემდგომ უკვე კომიტეტებზე დაიწყება მისი განხილვა.